ცხოვრება დიაგნოზთან ერთად. 20 წელი წამლების ფონზე ახლა თამარ კობახიძე მოგვიყვება რევმატოიდულ ართრიტზე. ეს ძიმე ქრონიკული დაავადებაა. მოგვიყვება ასევე ნინო ჩხეტიაზე, რომელსაც ეს დიაგნოზი 20 წლის წინ დაუსვეს და ახლა ერთად ვნახავთ როგორია ცხოვრება ტკივილთან ერთად და ბრძოლა სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებისთვის. რო თენდება, ნუ აი აბა ეხა როგორ ავდგები. ძალა არ არის ძალა ხელებში. მაგრამ მაინც ყველაფერი ჩვენ ხელშია და ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ გავიმჯობესოთ ჩვენი ცხოვრების ხარისხი. ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას უკვე 20 წელია ყოველდღიურად ცდილობს. ნინო ჩხეტია 24 წლის იყო, როცა კიდურების უცნაური ტკივილი დაიწყო. თითების მოძრაობა გაუჭირდა. სხვადასხვა კვლევების შემდეგ ექიმებმა ქრონიკული დაავადება, რევმატოიდული ართრიტი დაუდგინეს. ახალგაზრდა გოგონასთვის დიაგნოზი ემოციურად რთული აღმოჩნდა. ახლა 42 წლისა და უკვე 2 ათეული წელია საწოლიდან წამოდგომა და მოძრაობა ყოველდღიურად უჭირს. თავიდან დაიწყო წვრილი სახსრების თითების ტკივილით. ოღონდ ისა ერთი დღე მტკიოდა, მერე 2-3 დღე აღარ მტკიოდა. მერე მეორე ხელზე იგივე. ვერან ვერ გაიგო რა იყო. მივხვდი მერე რომ ის იყო დახოვდა რევმატოლოგიური. მე თვითონ მივაკვლია იმას, რომ სიმპტომებით და მიხედვით რა შეიძლება და ეს ყოფილი იყო. მერე გამოჩნდა ექიმი, რომელსაც მივედი და იმანაც მითხრა ზუსტად ის დიაგნოზი, რაც მე თვითონაც უკვე ვიცოდი და მერე ესე დაიწყე მკურნალობა. რომ გავიგე რომ ეს იყო ქრონიკული, ხო? ანუ ეს იგი არ მორჩება. ეს უნდა იყოს სულ და ამასთან ერთად უნდა იცხოვრო. თავიდან ძართული იყო. დიაგნოზის დასმიდან დაავადება წლებთან ერთად პროგრესირებადი გახდა. 3 წელია პაციენტს სახსრების დეფორმაცია დაიწყო. თითებში ძალა დაკარგა. ნინო ჩხეტია ლექტორია, აქტიური ცხოვრების წესით ცხოვრობს. რთული და გრძელი გზის გავლის შემდეგ დღეს ემოციურად კიდევ უფრო ძლიერია. რევმატოიდულ ართრიტს ებრძვის და საკუთარ ცოდნას სტუდენტებს უზიარებს. 20 წელია ყოველ დღე წევს წამლების დალება, ერთის არა, ბევრის. წამლები არის ქიმიური, რა თქმა უნდა, და ამას აქვს თავისი ძალიან ბევრი გვერდითი ეფექტი. დღეს ამ წუთას, ამ მომენტისთვის სამწუხაროდ ვერცეთ ბაზისურ პრეპარატს, ან პრეპარატს, რომელიც აჩერებს, აი, რო აწავდეს პროგრესი, ინვალიდიზაცია და დეფორმაცია ხელების და სახსრების საერთოდ, იმას მეყავსვა, იმიტომ რომ სისხლის ფორმულა არ მაძლევს სამის საშუალებას და მხოლოდ გამოყუჩებელზე ვარ. დანაჩანგას მოხმარობ მაგალითად მე, იმიტომ რომ და ვწნობ თუსაცნეს უფრაზე ვარ, ამ ისეთი გადავიღო, რათა არ ჭირდება ძალა და დაჭრა და რაღაცა გინდა, აიღო ჭიქა გადადგა იქით და ვერ, აი, ან გაგივარდება ხელიდან, ძალა არ გაქვს, რომ მოკიდო ამას ხელი და გადაიტანო. რევმატოიდული ართრიტი, სისტემური ავტოიმუნური დაავადება, სახსრების ქრონიკული ანთებით ხასიათდება, რომელიც იწვევს სახსრების შეშუპებას და დაზიანებას. შესაძლოა გამოვლინდეს ანემიაც, სისხლის წითელი უჯრედების შემცირება. ქირურგიული ჩარევის შემთხვევაში ხდება დაზიანებული სახსრის ხელოვნური სახსრით ჩანაცვლება. როგორც კი პაციენტი შეატყობს, რომ მას ეწყება სახსრების ტკივილი, განსაკუთრებით ხელის ტერნის სახსრების ტკივილი, ტერფის სახსრების ტკივილი, მათი შესივება, უჭირს პაციენტს მუჭის შეკვრა, განსაკუთრებით დილის საათებში შებუჭილი არის, უჭირს მოძრაობა, დილის საათებში ეს უკვე ესეთი ნიშანია, რომ აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმ რევმატოლოგს. თუ დროულად არ იქნა დიაგნოსტირებული, დროულად არ იქნა მკურნალობა სათანადო ჩატარებული, იწვევს ინვალიდიზაციას, სახსრების გამოხატულ დეფორმაციას. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ პაციენტი ყოველთვის იყოს განწყობილი, ძალიან დადებითაც და ყოველთვის იყოს შემართებული, რომ ამ დაავადებისგან არის გამოსავალი, არის მკურნალობის საშუალება. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით ამ დაავადებით დედამიწაზე ყოველი მესამე ადამიანი იტანჯება. საქართველოში 2015 წლიდან ივენილური ართრიტის ბიოლოგიური პრეპარატით მკურნალობის პროგრამა ამოქმედდა. პრეპარატი ბავშვებს უსასყიდლოდ მიეწოდებათ, თუმცა 18 წლის შემდეგ დაფინანსება წყდება. პაციენტები სახელმწიფოს რევმატოიდული ართრიტის სამკურნალოდ ბიოლოგიური პრეპარატის ხელმისაწვდომობას თხოვენ. ავტოიმუნური დაავადების მატარებლებმა საინფორმაციო კამპანია დაიწყეს და თაბაშირით საკუთარი დაზიანებული ხელების ყალიბები შექმნეს. ეს არის გზავნილი, თუ რამდენად რთულია რევმატოიდულ ართრიტთან ერთად ცხოვრება, როცა სახსრები არ გემორჩილება.
80-90% შემთხვევაში გვაძლევს ძალიან კარგ შეზებს. ამ პრეპარატის მეშვეობით ზუსტად შეიძლება მყარი რემისიის მიღება. Да, არის რომები, რომლებიც გვეუბნება, რომ ამ კურნალობის ფონზე თუ დროზე იქნა კურნალობა დაწყებული და სანამ მოხდება სახსრების დეფორმაციის ჩამოყალიბება, მანამდე იქნა კურნალობა დაწყებული. Თუ რა თქმა უნდა, ჩვენება ამ პრეპარატის მიღების, ჩვენ შეიძლება მივახსოვოს არა მარტო რემისიას, არამედ გამოჯამრთელებასაც კი. თქვენ თუ თარიღ ხელმიუწვდომი საქართველოს ხელმიუწვდომელი, იმიტომ რომ ძალიან ძვირი და ამას ეს არ არის ერთხელ გაიკეთებ ან ორჯერ გადაიცხავ და მე რაღაცა პერიოდი აღარ. ესეც მინიმუმ ყოველ თვე გააჩნია ხელ მდგომარეობას უნდა გაიგება. Артрити ქრონიკული დაავადება, რომელიც სიცოცხლის ბოლომდე პაციენტის ორგანიზმში რჩება. ამიტომაც დროულ დიაგნოსტიკას და მკურნალობას ამ დაავადების დროს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. მკურნალობის მთავარი მიზანი დაავადებისგან გამოწვეული ტკივილების შეჩერება და შესაძლო გართულებების თავიდან აცილება. პაციენტები ახლა სახელმწიფოს დახმარებას ელოდებიან. მათი თხოვნაა, артритис მკურნალობა 18 წლის შემდგომი ასაკის პაციენტებშიც დაფინანსდეს. ხიძეს ძალიან აქტუალური პრობლემა გააშუქა. მე ჯანმრთელობა მინდა ამ სიუჟეტში ყველაფერი ნათქვამი იყო, მართლა ვერ დავამატებ ვერაფერს, უბრალოდ ჯანმრთელობა მინდა ყველას გისურვოთ და ტკივილის გარეშე სიცოცხლე, რაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით აი ამ პათოლოგიისთვის.